გამარჯობა, მე ნიკავარ ეგეთა მოტორის პერსონალური მენეჯერი. დღევანდელ გადაცემაში მინდა ერთმანეთს შევადაროთ 4-wheel drive და all-wheel drive სისტემა. ეს გახლავთ 4-4-ზე ავტომობილების ორი ნაირი სახეობა. ამისთვის ჩვენ მივდივართ საბადურის წეში, სადაც საუკეთესო პირობები იქნება ასეთი ორი სისტემის შესადარებლად. როგორც შეგვიდით, მოვედით საბადურის წეში. აქ როგორც მე მოველოდი, დაქუდა იდეალური ზამთრის პეიზაჟი. ასეთი ძალიან მაგარი გარემოს ფონზე მინდა შევადაროთ ერთმანეთს 4-wheel drive და all-wheel drive სისტემა. 4-wheel drive გადაცემის ორი სისტემა არსებობს. Full time და part time. ორივე სისტემა გათვლილია რთულ და საშუალო სირთულის გზის პირობებთან გასამკლავებლად. ამისთვის თუმცა უყენიათ დამატებით გამანაწილებელი კოლოფი, რომელიც პასუხისმგებელია გადაცემის დადაბლებაზე. ამის ხარჯზე ის ანელებს სვლას და სიმძლავრეს ორჯერ ან უფრო მეტად ასწრის. Part time-ის შემთხვევაში სრული ამძრავი სისტემა მექანიკურად საჭიროების შემთხვევაში ირთვება. დანარჩენ შემთხვევაში ის მხოლოდ ერთი ხიდის გამოყენებით გადაადგილდება. გაითვალისწინეთ, რომ part time-ის სისტემაზე ხიდის ჩართვა მშრალ ასფალტირებულ გზაზე აკრძალულია. რა შეიძლება full time სისტემას აქ 4-ვე საბურავი მუდმივად ამძრავ პოზიციაშია. ძრავის ბრუნვის გადაცემა დიფერენციალებსა და საბურავებს შორის მუდმივად საჭიროების მიხედვით ნაწილდება. ამ სისტემით რა თქმა უნდა ყველანაირ გზაზე შეგიძლიათ გადაადგილება, თუმცა უკეთესი გამავლობისთვის სასურველი ავტომობილი აღჭურვილი იყოს დიფერენციალთა შორის ბლოკირებით, დიფერენციალის ბლოკირებით ან ორივეთი ერთად. All-wheel drive სისტემა შეიქმნა გზის საფარზე მოჭიდების გასაუმჯობესებლად. როგორც ეს აბრევიატურა გვეუბნება, თვითონ all-wheel drive ნიშნავს, როდესაც მუდმივად ამძრავია ავტომობილი და მუდმივად მიეწოდება ძრავიდან გამოსული გადაცემა თითოეულ საბურავს. ამ სისტემით გადაადგილება საგრძნობლად უსაფრთხოა გრუნტიან და თოვლიან გზაზე გადაადგილებისთვის. ის შექმნილია მხოლოდ მსუბუქი და საშუალო დონის უგზოობისთვის. მოკლედ მიმოვიხილეთ ავტომობილის 4-4-ზე სისტემა, როგორც all-wheel drive, ისე 4-wheel drive. იმედიათ, თქვენთვის საინტერესო იყო ეს ინფორმაცია. დაგველოდოთ ყოველ პარასკევს და გახდით უკეთესი მძღოლი. ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.